ჟურნალისტებს ზეწოლის კიდევ ერთი ფაქტი დუშეთში GNS-ის ოპერატორ ზურა პატარიძეს მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობის გადაღების უფლება არ მისცეს. დაცვის პოლიციის თანამშრომელმა ოპერატორი უცენზურო სიტყვებით აღინა, ფიზიკური ძალადობით დაემუქრა და პროფესიული მოვალეობის შესრულებაში ხელი შეუშალა. ინციდენტის შემდეგ სტუდია GNS-ის ჟურნალისტ ბელა ზარქაიძე გამგეობის შენობაში არ შეუშვეს. მოგვიანებით დუშეთის მუნიციპალიტეტის გამგებელმა კი განაცხადა, რომ არანაირი ინციდენტი არ მომხდარა პირიქით, რა დამხებს ჯგუფს მათ დახმარებაც კი დაუწიეს. სტუდია GNS-ის ოპერატორს დუშეთის გამგეობის შენობის გადაღებისას დაცვის პოლიციის თანამშრომელმა შეურაცხყოფა მიაღენა. თანამშრომელი ოპერატორს გადაღებას უკრძალავდა და ემუქრებოდა. როგორც ინციდენტის კიდევ ერთი მონაწილე ჟურნალისტი ყვება, ის ვიდეოკამერის გადარჩენას ცდილობდა. ცდილობდნენ, რომ კამერა დაეზიანებინათ და მე ვუშლიდი ხელს, იმიტომ რომ რაღაცა ვცდილობდი, რომ დისტანცია ყოფილიყო ოპერატორსა და დაცვის თანამშრომლებს შორის. იყო ეს ხელის ჩარტყმა კამერაში. GNS-ის ოპერატორი ყვება, რომ დაცვის თანამშრომელი შეურაცხყოფასთან ერთად მისი ვიდეოკამერის დაზიანებასაც ცდილობდა. გამგეობის შენობა არის უბრალოდ, რა მეტი არაფერი. გამგეობა არის. ხო, არ არის რაღაცა საიდუმლო შტაბია. გამგეობის შენობა, ეს არის საჯარო დაწესებულება, არავითარი სტრატეგიული ობიექტი ეს არ არის და მისი გადაღების საბრწყალო აბსოლუტურად მოკლებულია ყოველგვარ გონივრულ, ასე ვთქვათ, ზღვარს. შეზღუდვა შესაძლებელია კერძო სივრცეში. ჩემს სახლში რომ მოხვიდეთ, რა თქმა უნდა, ვერ გადაიღებთ ჩემი თანხმობის გარეშე, მაგრამ საჯარო სივრცეში მსგავსი შეზღუდვა უკანონო. დაუსჯელობის სინდრომზე ამახვილებს ყურადღებას თავისუფალი სიტყვის დამფუძნებელი ჟურნალისტი ელისო ჯანაშია, რომელიც არჩევნებისთვის ზეწოლის ფაქტების კიდევ უფრო მომატებას ელოდება. ფიზიკური ანგარიშწორება მოხდა ჩვენ ჟურნალისტებს პატრულის თანამშრომლის მიმართ, რომელიც დღესაც მუშაობს საკუთარ თანამდებობაზე და ის არ დასჯილა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მაშინა შევიტანეთ განცხადება. გამოცდილება მაინცდავით არ გვაძლევს ოპტიმიზმის საფუძველს, რომ ვივარაუდოთ, რომ ან რაღაც გამოსწორდება, ან დამნაშავეები დაიჯებენ. მომხდარის კომენტირებაზე უარი გითხრა დუშეთის გამგებელმა. ინციდენტი ერთ-ერთია პროფესიულ საქმიანობაში ხელი შეშლის გახმაურებულ ფაქტებს შორის, რომელიც ბოლო პერიოდში საქართველოს სხვადასხვა რეგიონში მომუშავე ჟურნალისტებს შეემთხვათ.